40 სახეობის იტალიური ნაყინი, ინოვაციური აპარატით დამზადებული ტირამისუ და დესერტები, რომლებიც კაფეტერიაში მისული სტუმრების თვალწინ იქმნება. ეს Dolce di Paradiso ამ თბილისში მდებარე იტალიური კაფე, რომელიც მოხმარებელს ტრადიციულ იტალიურ კერძებს, დესერტებსა და სასმელებს განსხვავებული ფორმით სთავაზობს. რა დახვდება Dolce di Paradiso-ში მისულ სტუმრებს, ნახოთ ახლა მარიამ ჭერდიშვილის სიუჟეტში. სიტკბოს 64-დან ასე ითარგმნება იტალიურიდან ჭავჭავაძის 40 ნომერში მდებარე კაფეს სახელწოდება. დილით სამსახურში მიმავალს, შუა დღეს ლანჩზე გამოსულს თუ საღამოს განტვირთვის მსურველს, ნამდვილი ნეაპოლიტანური არომატებისთვის გვერდის ავლა ყველას გაუჭირდება. Dolce di Paradiso-ში მუდმივად მზადარიან აქ მისულ სტუმრებს იტალიური 64 თბილისიდან გაუსვლელად მოუწყონ. მილეულის მიმართულება საკმაოდ ისეთი დიდი მოდენობით აქვს წარმოდგენილი. ეს არის ნამცხვრეულობა, კონდიტერია, იტალიური ხაზი, ევროპული ხაზი, ადგილობრივი, ასე თქვა, ქართული თემებს ვერაუარეთ გვერდი. ყველაფერი თითქმის მზადდება თქვენ თვალწინ. აი კანოლი, კრუასანი თქვენ თვალწინ მომზადდება და სტუმარს მიართმევენ. ტირამისუ, ასევე ესეთი განსაკუთრებული ბრენდი ტირამისუ გვაქვს, მისუ ტირამისუ არის ვენეციური ბრენდი, რომელიც საქართველოში პირველად არის წარმოდგენილი და ასევე თქვენ თვალწინ აიწყობა ტირამისუ. ნაყინის მოყვარულებს ნამდვილი იტალიური ჯელატოს ვიზიბილიოს დაგემოვნება სწორედ Dolce di Paradiso-ში შეუძლიათ. 40 სახეობის ნაყინი იტალიური ტექნოლოგიითა და თანამედროვე დანადგარებით აქ ყოველდღიურად ადგილზე მზადდება. მათ შორის არის დიაბეტური ნაყინიც. ეს არის ნამდვილი იტალიური ბრენდი, რომელიც ფრანჩაიზინგის კონტრაქტით შემოიყვანეთ საქართველოში. არის ასე ვთქვათ, ბოლო სიტყვა იტალიის ნაყინის წარმოებაში, მთლიანად კომპიუტერიზირებულია. სხვადასხვა ტემპერატურაზე ამზადებს სხვადასხვა სახეობის ნაყინს, სხვადასხვა სიჩქარით თითქმება და სულ სხვადასხვა ფაქტურას ამზადებს იქიდან გამომდინარე, რა სახეობაა. Dolce di Paradiso-ს შექმნის იდეა გასტრონომიულ გამოფენაზე ვიზიტისას გაჩნდა. კაფეს დამფუძნებლებმა სწორედ მაშინ გადაწყვიტეს, რომ ქართველი მომხმარებლისთვის ნამდვილი იტალიური კერძები და დესერტები ორიგინალური ფორმით შეეთავაზებინათ. მთავარი აქცენტი კი თანამედროვე ტექნოლოგიებსა და მაღალ ხარისხზე გააკეთეს. გაგვიჩნდა იდეა, გაგკეთებინა ისეთი თემა იტალიური, ასე ვთქვათ, კვების მიმართულებისა, რომელიც თბილისში ჯერ არ იყო წარმოდგენილი. რაც აკურველი, ეს იყო ნაყინი, მოგოთ ნაყინის განსხვავებული ვერსია. რაც აკურველი, ეს არის ტკბილეული ტირამისუ. მათ შორის მაგალითად ესეთი განსხვავებული წარმოდგენილი ჩვენთან რაც არის ჩაის მიმართულება, რომელიც არის იშვიათობა. ჩაის აკადემია არსებობს იტალიაში, რომელთანაც თანამშრომლობთ. მათი ჩაი აქ თბილისში არის წარმოდგენილი. ცოტა ხნის წინ Dolce di Paradiso Liberty Bank-ის ლოიალობის პროექტში ჩაერთო. შედეგად Liberty-ის ბარათის მფლობელებს შესაძლებლობა აქვთ ვებგვერდზე My Liberty Gym. Dolce di Paradiso-ს შეთავაზება გაიაქტიურონ და იტალიური 64 სიტკბოების დაგემოვნებასთან ერთად 15%-იანი кэшбэკიც მიიღონ.